სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ბოლო დღეებში განვითარებულმა მოვლენებმა ნეგატიური ზემოქმედება მოახდინა ეკონომიკაზე. ეს არის ფაქტი. ჩვენ გვაქვს საქმე ისეთ საკითხებთან, რომელიც არის ძალიან მოკლევადიანი და დროებითი. ეს ყველაფერი დამშვიდდება. ქვეყანა არის თავისი სტაბილური განვითარების კალაპოტში. ჩვენ გვაქვს გეგმა. პირველი არის მოკლევადიანი გეგმა, რომელიც გულისხმობს, რომ ამ პერიოდში შექმნილ პრობლემებზე გამკლავებას და ამავე დროს გრძელვადიანი გეგმა. გრძელვადიანი გეგმის შესახებ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ ძალიან კარგად იცის და ამაზე პასუხი არის ერთმნიშვნელოვანი. ეს არის ის, რომ ჩვენი საგარეო მოწყობილობა უნდა შევამციროთ სხვადასხვა გზებით, მე დღეს დროს ამაზე საზოგადოებას არ დავაკარგინებ, ამაზე არაერთხელ ვისაუბრე. ჩემი დასკვნაც ასეთია, რომ სამწუხაროდ ამ პროცესებმა ნეგატიური დისონანსი შეიტანა ეკონომიკურ ცხოვრებაში, მაგრამ ამავე დროს მაკროეკონომიკური ფაქტორები არის საკმაოდ ჯანსაღი, შესაბამისად ჩვენ რაღაცას ვთქვით მნიშვნელოვან ცვლილებებს ამ თვალსაზრისით არ ველოდებით. საგამომშვიდობის საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში. თქვენ უსმენთ პრემიერ-მინისტრის მთავარ ეკონომიკურ გზავნილებს, რომელიც მან დღევანდელ პრესკონფერენციაზე გააკეთა. გამოშვებას კი ლარის კურსით განაგზობთ. ეროვნული ბანკის მონაცემებით დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ლარი კვლავ გაუფასურდა და 2.87 ედში შეადგინა. კურსი, რომელიც დღეს მოქმედებდა 2.84 შეადგენდა. მიმდინარე ეტაპზე ეს ნამდვილად ის, რასაც მოლოდინები ქვია, ეხა ეს ფაქტორი მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან მარტივად საზოგადოებამ იცის რა, რომ შესაძლო შემცირება ტურიზმის, არის შესაძლო შემცირება შემოდინებების და შესაძლო გაუფასურება ლარის, ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა ეხლა მოწოდინებულია, რომ შეიძინოს დოლარი, რაც ქმნის უბრალოდ დეფიციტს დოლარის და ეხლა ამ შეძენების რაოდენობაც ალბათ ლიმიტირებული იქნება გარკვეულ პერიოდში, ეხლა ვინც გადაწყვიტა ეს ამ ოპერაციას განახორციელებს. ერთად ცნობილმა ეკონომისტმა თქვა, რომ თუ ტიპოს ორი სიტყვა რომ ასწავლოთ, მოთხოვნა და მიწოდება, ეკონომისტი იქნებაო. აი ამ თუ ტიპუშების დონეზე არიან ეროვნულ ბანკშიც და მისი მომსახურე ექსპერტები. 7 წელია გაიძახიან მხოლოდ ორ სიტყვას: მოლოდინები და საგარეო ფაქტორი. ეროვნული ბანკის განცხადებაში წერია, რომ წინა წელს გარებით თურმე 207 მილიონი დოლარით გაუმჯობესდა მიმდინარე ანგარიშის ბალანსი. თუ მეტი ფული შემოვიდა, მაშინ ლარი მეტად რატომ უფასურდება? იმიტომ უფასურდება, რომ არასწორ პოლიტიკას ატარებდა ეროვნული ბანკი და სერიოზული შეცდომები დაუშვა საქართველოს მთავრობამ წლების განმავლობაში. ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებას ფინანსთა მინისტრის მოადგილე გამოეხმაურა. გიორგი კაკაურიძე აცხადებს, რომ ლარის გაცვლითი კურსი დღეს არარეალურად მაღალია. კაკაურიძე არსებულ ვითარებას ქვეყანაში შექმნილ მოლოდინებს უკავშირებს. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა ის მოლოდინების შექმნა, რაც კურსის გაუფასურებას გამოიწვევდა, ეს იქნება ტურისტების ნაკლებობა თუ სხვა ფაქტორები. განაცხადა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, მისივე თქმით, რთული ამ ეტაპზე პროგნოზი ტურისტების შემცირების გამო რამდენი პროცენტით შემცირდება შემოსავლები. იპოთეკური სესხის აღება ლარში მარტივდება, როგორც BMG-ის საბანკო ასოციაციაში განუცხადეს. ლარით იპოთეკური სესხის გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში კომერციული ბანკები მსესხებლის გადახდის უნარიანობაში და მოდულებით შეაფასებენ. აღნიშნული პროდუქტების დანერგვა ხელს შეუწყობს იპოთეკური პროდუქციის და პროდუქტების დივერსიფიკაციას, მათ შორის იპოთეკის სესხების გაცემას მშენებარე ობიექტებისთვის და პროექტებისთვის აცხადებენ ასოციაციაში. მხოლოდ ლარში გაცემულ იპოთეკურ სესხებზე 20%-იანი სუფთა თანამონაწილეობის შემთხვევაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს არ უნდა იყოს თანამონაწილეობა არც არანაირი სხვა საშუალებით, ანუ არა სხვა სესხით და არა დამატებითი უზრუნველყოფით, არამედ სუფთად 20%-იანი, ესე რომ ვთქვათ, ნაღდი ფულის თანამონაწილეობით ყიდვის და მშენებლობის შემთხვევაში. საქართველოში ამ დროისათვის 920 რუსი ტურისტი იმყოფება და ისინი რუსეთში 8 ივლისამდე დაბრუნდებიან. ინფორმაციას ამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო RIA Novosti როსტურიზმის პრესამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს. ამასთან რუსული გამოცემის ცნობით, მას შემდეგ რაც რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირ რეისების გაუქმების შესახებ გახდა ცნობილი, 21-დან 26 ივნისამდე რუსეთში 570 რუსი ტურისტი დაბრუნდა, როგორც როსტურიზმი იუწყება 2019
2019 წლის 8 ივლისის შემდეგ საქართველოში გამგზავრების შესახებ ხელშეკრულება რუსეთის 3710 მოქალაქეს აქვს დადებული. მშვიდობიანი აქციები ეს არის ჯანსაღი დემოკრატიის გამოხატულება, თუმცა ამის მიუხედავად პროტესტის გაგრძელება მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს ბიზნესს და ეკონომიკას და დააზარალებს პოლიტიკური სპექტრის ყველა მხარეს. ამის შესახებ საერთაშორისო სავაჭრო პალატის განცხადებაში აღნიშნული, რომელიც ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს ეხება, პალატა ასევე გმობს რუსეთის ფედერაციის მიერ თვითნებურ გადაწყვეტილებას სანქციები დააკისროს საქართველოს. საქსტატის ოფიციალური მონაცემების მიხედვით, რომელიც BMG-მ გამოითხოვა 2018 წელს საქართველოში იმპორტირებული 575,000 ტონა ხორბლიდან 482,000 ტონა რუსეთიდან იყო და მხოლოდ მცირე ნაწილი ყაზახეთიდან. წელს 5 თვეში კი ჯამურად საქართველოს მიყიდა 171,000 ტონა ხორბალი, საიდანაც 117,000 ტონა რუსეთიდან შემოვიტანეთ და დანარჩენი 54,000 ტონამდე კი ყაზახეთიდან. ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგოს შემდეგ არსებობს თუ არა რუსეთის მხრიდან ხორბლის იმპორტის შეზღუდვის საშიშროება და რისკები. ხორბლის ინდუსტრიის წარმომადგენლები მსგავს რისკებს უკვე ხედავენ და ქვეყნის ხელისუფლებას მიმართავენ რეკომენდაციით, რომ ამ საკითხს მეტი ყურადღება დაუთმონ. დღეს არსებობს რეალური საფრთხე იმისა, რომ რუსეთმა დაადოს ხორბლის იმპორტსაც ემბარგო, ოღონდ არა მხოლოდ არტო მანქანებით იმპორტს, არამედ ასევე გემებითაც და დავშეთ სხვა საშუალებებს, მაგალითად რკინიგზის ტრანსპორტით. ანუ ამას დაადებს არა პირდაპირ, როგორც ჩვევი ამას, არამედ ესე ვთქვათ, იქნება შეზღუდვები დოკუმენტების ექსპორტისას დოკუმენტების გამოწერის მხრივ. და ზუსტად ეს იქნება ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ოფიციალურად ეს არ გაჟღერდება, თუმცა ჩვენ ამას ყველა მოქალაქე იგრძნობს თავის თავზე. საფრთხე არის იმიტომ, რომ დღეს ჩვენ 100%-ით პრაქტიკულად ვართ დამოკიდებული რუსეთიდან ხორბლის იმპორტზე. 100% იმიტომ, რომ ბოლო 3-4 წელია განსაკუთრებით გავხდით დამოკიდებულები რუსეთზე, თუ ადრე რამდენიმე ქვეყანა ხდებოდა ხორბლის შემოტანა, ბოლო 3-4 წელია პრაქტიკულად 100% მივევებით რუსეთს. პირველ რიგში ეს განაპირობა სამანქანე, ესე ვთქვათ, ნაკადმა, რომელიც მოემართება ზემო ლარსიდან. აქ იკვეთება შეიძლება არა მარტო ეკონომიკური პრობლემა, არამედ პოლიტიკური პრობლემაც. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ბმით მან გააკეთა ის, რომ ფაქტიურად დივერსიფიცირების შესაძლებლობა თითქმის მოსპო, იქიდან გამომდინარე, რომ თითქოს დაბალი ფასის გამო, შესაბამისად სხვა ქვეყნებისკენ გახედვის პერსპექტივა ფაქტიურად მოსპობილია. აქედან გამომდინარე შესაძლებელი ეს იყოს არა მარტო ეკონომიკური, თქვათ, ბერკეტი, არამედ შემდგომში პოლიტიკური ბერკეტი. თითქოს წაყრუება იმაში, რომ თქვათ, აქედან შესაძლებელია პირდაპირ რაღაც მინდვრიდან, ფერმიდან და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, მარცხენა ხორბლის გამოტანა ადებს არა მარტო ეჭვს, რომ თქვათ, ეს კეთდება იმიტომ, რომ რაღაც ვერ კონტროლდება, არამედ იმიტომ, რომ შეიძლება ეს იყოს რაღაც მინდვრის ერთ-ერთი ბერკეტი. ელექტროენერგიის იმპორტი ენერგეტიკის სექტორის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. 2019 წლის პირველი 5 თვის განმავლობაში საქართველოს ელექტროენერგია რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან შეიძინა, ორივე ქვეყნიდან იმპორტი გაზრდილია. გარდა იმისა, რომ ეს მეზობელი ქვეყნების ენერგო დამოკიდებულებაზე მიუთითებს, იმპორტის ზრდა თავის მხრივ ლარის გაუფასურებას უწყობს ხელს. ამ პირობებში დარგის წარმომადგენლები ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის აუცილებლობას ხედავენ, როგორც მცირე, ისე დიდი ობიექტების, როგორც ნენსკრა-ჰესია. სექტორის მიმოხილვა ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი 4.8%-ით გაიზარდა. მათ შორის რუსეთიდან 138.7, აზერბაიჯანიდან კი 5.7%-ით. ციფრები იცვლება, ტენდენცია არა. საქართველოს ენერგოდამოკიდებულება მეზობელ ქვეყნებზე მზარდია. თუმცა შედეგი ერთ დღეში არ დამდგარა, ეს პროცესის ნაწილი არაც თანამედროვე ქართულ ენერგეტიკას ახასიათებს. და თან ისეთი პროცესის, როგორიც მაგალითად 2017 წლის აპრილში მთელმა დარგმა ერთ დღეში გაიარა. გარანტირებული ხელშეკრულების პირობები ჯერ შეიცვალა, შემდეგ კი ასეთი პრაქტიკა თითქმის გაუქმდა. დარგის წარმომადგენლება შემცირებულ ინვესტიციებზე და შეფერხებულ პროექტებზე დაიწყეს საუბარი. პოზიციები, რომ დაეცვა კერძო სექტორმა განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია შექმნა. დღეს მისი გამგეობის სამჯდომარე კიდევ უფრო ფუნდამენტურ პრობლემებზე საუბრობს, როგორც ენერგოობიექტების წინააღმდეგ ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტია. ჩვენ მივიღეთ ერთი რო რეგულაციების მხრივ, თუკი ჩვენ კარგად ინვესტორს არ დავანახეთ, რა ცვლილებებია მოსალოდნელი და რა როგორ ტიპის ბაზარი იქნება, ის ინვესტიციას არ განახორციელებს და მეორეა
რომ ინვესტორი უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მისი მშენებლობა ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან შუა გზაზე არ შეფერხდება. ეს არის ორი ძირითადი პრობლემა. მოსახლეობის დამოკიდებულება მწვავედ მაისში პანკისში მცირე ჰესის წინააღმდეგ განვითარებული პროტესტით ვნახეთ. ლევან ვეფხვაძე ამბობს, რომ მათ შემდეგ სხვა რეგიონებშიც გართულდა ვითარება. სამწუხაროდ პანკისმა გამოიწვია ეგრეთ წოდებული დომინოს ეფექტი და დომინოს ეფექტი ნიშნავს იმას, რომ თუკი მოსახლეობა გამოვიდა და გააპროტესტა და შეაჩერა მშენებლობა და ეს ერთ ადგილას მოხდა, რატომ არ შეიძლება სხვაგან მოხდეს და შესაბამისად დომინოს ეფექტი არის ის, რომ ყველა სხვა რეგიონში არის კიდევ უფრო გამწვავდა პრობლემები. ხელისუფლებაში ამ პრობლემას უკვე დიდი ხანია აცნობიერებენ. ენერგეტიკოსი დეპუტატი საპარლამენტო უმრავლესობიდან რევაზ ზარველაძე ფიქრობს, რომ მოსახლეობა საბოლოოდ შეეგუება ჰიდროსადგურების მშენებლობის აუცილებლობას. იგი განსაკუთრებით ნესკრა ჰესის საჭიროებაზე საუბრობს. რეალურად რო აიღოთ, როდესაც აშენდება, სულ მინიმუმ 1.5 მილიონი დოლარის ძირითადი ფონდების, ქონების გადასახად შეიტანს ადგილზე ეს თეატრში. აბა როდისმე ქონია ამ ხელა შემოსავალი 5 მილიონი დოლარი, ესე იგი დაახლოებით 13 მილიონი ლარი არის ყოველწლიურად. ვიდრე ქვეყანაში დიდი ან პატარა ჰიდროელექტროსადგურების მიმართ მოსახლეობის განწყობები შეიცვლება, ან ხელისუფლება და ინვესტორები მათთან სასაუბროდ გზას გამონახავენ, ელექტროენერგიის მოხმარება და იმპორტის პროგნოზიც იზრდება. ეკონომიკის სამინისტროს ბალანსის თანახმად 2019 წლის ბოლომდე იმპორტმა შესაძლოა 2 მილიარდ 800 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბოს. ენერგეტიკოსი გია არაბიძე აღნიშნავს, რომ ეს სხვა ქვეყნებზე ენერგოდამოკიდებულებასთან ერთად ლარის კურსის გაუფასურებასა და ტარიფის ზრდის მიმართულებით წნეხსაც ნიშნავს. თუ ეს სიტუაცია ისე გაგრძელდა და დოლარმა ესეთი დევალვაცია განიცადა, თანაც თითქმის უკვე შუა ტურისტულ სეზონში ეს პრობლემა შეიქმნება, სერიოზული პრობლემა შეიქმნება და ენერგოკომპანიები ამის შესახებ სერიოზულ განაცხადებს გააკეთებენ და ბუნებრივიც იქნება გააკეთებენ, იმიტომ რომ ყიდის ლარში, ყიდულობს დოლარში, სხვაობა პრობლემატურია. საქსტატის ბოლო მონაცემებით პირველ 5 თვეში ელექტროენერგიის შესაძენად ქვეყნიდან 27 მილიონ დოლარზე მეტი გავიდა. სები ტურისტული ემბარგოთი დაზრალებულ ბიზნეს ბანკებთან შუამდგომლობას პირდება. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც სების პრეზიდენტს დეპუტატებმა დაუსვეს, ეხება იმას, თუ როგორ შეუძლია დაეხმაროს ქვეყნის ცენტრალური ბანკი იმ ტურისტულ ბიზნესს, რომელსაც საბანკო ვალდებულებები აქვს და ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგოს შედეგად დაზრალდნენ, რაზეც რუსი ტურისტების მხრიდან გაუქმებული ჯავშნები მეტყველებს ამ დროისათვის. კობაგონეტაძე აცხადებს, რომ მაქსიმალური გაკეთდება იმისთვის, რომ რესტრუქტურიზაციის საშუალებით ბანკები ასეთ ბიზნესებს დაეხმარონ, მოუწოდებთ კომერციულ ბანკებს, იმ შემთხვევაში, როდესაც საჭიროა და შესაძლებელია სესხის რესტრუქტურიზაცია, მაქსიმალური დახმარება მოხდეს კლიენტებისთვის, რათა ადვილად მოხდეს იმ საგარეო შოკის გადატანა, რომელიც ახლა გვაქვს განაცხადა გვენეტაძე. როსელხოზნადზორი საქართველოდან ხილისა და ბოსტნეულის იმპორტის აკრძალვას არაპირებს, ეგრეთ წოდებული გაფუჭებული სესხების ამომღები კომპანიების ქცევას ახალი კოდექსი დაარეგულირებს. ელენა გოგბერაშვილმა მოუყარა თავის საქმის კურსის მაყურებლისთვის დღის სხვა საინტერესო და მნიშვნელოვან სიახლეებს. რუსეთის მიერ საქართველოსთვის ავიასანქციების დაწესების შემდეგ რამდენიმე დღეა რუსულ ბაზარზე საქართველოდან შესულ საექსპორტო პროდუქციას პრობლემები ექმნება. როგორც ბიზნესმენი ცეზარ ჩოჩელი BMG-სთან განმარტავს, პრობლემები ძირითადად დაკავშირებულია განბაჟებასთან, ობიექტებში პროდუქციის შეტანასა და სხვა პროცედურულ საკითხებთან. არ გამოვრიცხავ, რომ ამას შეგნებულად აკეთებდნენ იმისთვის, რომ დაგვანახონ, რომ მათ გარეშე ბიზნესის და ქვეყნის განვითარება შეუძლებელია, აცხადებს ბიზნესმენი. აჭარაჯ ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი რეგიონებში სასტუმროებისთვის თერგეს 18%-იანი გადასახადის განახევრების და ქონების გადასახადის გაუქმების ინიციატივით გამოდის. ვალერი ჩეხერიას განცხადებით, რუსეთის მხრიდან ავიამიმოსვლის შეჩერება თბილისში ტურისტების რაოდენობაზე ნაკლებად აისახება. რეგიონებში სასტუმრო ბიზნესი კი შეღავათებს ნამდვილად საჭიროებს. მიმაჩნია, რომ მაღალმთიან რეგიონულ სასტუმროებში საგადასახადო შეღავათებზე საუბარი უნდა დაიწყოს. აუცილებლად ვაპირებ ამ ინიციატივის დაყენებას, აცხადებს ვალერი ჩეხერია. როსელხოდნადზორი საქართველოდან ხილისა და ბოსტნეულის იმპორტის აკრძალვას არაპირებს. უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოდან სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შემოტანის აკრძალვის გადაწყვეტილების საფუძველი არ აქვთ. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ როსელხოდნადზორის პრესმდივანმა განაცხადა, რომ საქართველოდან რუსეთში იმპორტირებულ მცენარეულ პროდუქციაში რაიმე სერიოზული დარღვევა არ დაფიქსირებულა.
ეგრეთ წოდებული გაფუჭებული ცეცხების ამომღები კომპანიების ქცევას ახალი კოდექსი დაარეგულირებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით, ცეცხლის ამომღები კომპანიების საქმიანობა არ არის ეთიკური. შესაბამისად, იქნება ახალი წესები, რომელიც მცეცხებლებზე ამ კომპანიების წინააღმდეგ შეამცირებს. კობაკონენტაძის თქმით, კოდექსი განსაზღვრავს იმ ქცევის პრინციპებს, რომლითაც კოლექტორებმა მცეცხებლებისგან თანხის ამოღების დროს უნდა იხელმძღვანელონ. TBC ბანკი 125 მილიონი დოლარის ღირებულების უადო დამატებით პირველადი კაპიტალის ობლიგაციებს გამოუშვებს. აღნიშნულ ობლიგაციებზე ინვესტორების მხრიდან თითქმის ორჯერ მეტი მოთხოვნა დაფიქსირდა. წლიური საპროცენტო განაკვეთი 10.75%-ით განისაზღვრა. ეს იქნება მსგავსი ტიპის ყველაზე დიდი ემისია კავკასიის რეგიონში, ყველაზე დაბალი წლიური საპროცენტო განაკვეთით. ეს შედგება ორი ემისიისგან, ერთი ემისია დასრულდა გუშინ, ეს იყო 125 მილიონი და ეს არის კაპიტალის ინსტრუმენტი, ანუ ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ფანდინგი, არამედ არის კაპიტალის ინსტრუმენტი. აქ გვაქვს ფასთან საქმე 10.75-დან, რომელიც ამ რეგიონში ყველაზე დაბალი ფასი არის. ევროობლიგაციები, რომელიც დაიხურა 2 კვირის წინ, ეს არის 300 მილიონი, აქაც უპრეცედენტოდ საუკეთესო ფასი გვაქვს. TBC ბანკზე სურვილი ინვესტორებს ძალიან დიდი გააჩნიათ. ძირითადი მოთხოვნა იყო როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ალბათ რაც ხას გასასმელია, ევროობლიგაციები განთავსდა როგორც ევროპის საფონდო ბირჟაზე, ამავე დროს განთავსდა საქართველოში თბილისის საფონდო ბირჟაზე. ჯავშნები 50%-ით შეგვიმცირდა. ამის შესახებ განცხადება საქმის კურსის კამერასთან ბინების გაქირეების ონლაინ პლატფორმის ვეჰოს დამფუძნებელმა ნიკა ანჯაფარიძემ გააკეთა. მომხმარებლების შემცირებას ბიზნესმენი ეგრეთ წოდებულ ტურისტულ ემბარგოს უკავშირებს. დეტალები ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. არსებულმა სიტუაციამ, რა თქმა უნდა, იმუქმედა ჩვენს ბიზნესზე 180 ბინა გვაქვს მართვაში და პირველ დღეს როცა დაანონსდა ეს ცვლილებები ამ საჰაერო მიოსხასთან დაკავშირებით, დაახლოებით ჯავშნების 70% პირველივე დღეს გაუქმდა, ვერ ვიტყვი რომ მარტო რუსებმა გააუქმეს, ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან ზოგადად პირველ დღეს ძალიან აისახა ეს ყველაფერი ჯავშნებს. ამის შემდეგ ცოტა ეხლა კარგი ის არის, რომ ცოტა წამოვიდა ისევ ჯავშნები, მაგრამ დღესდღეობითაც გვაქვს დაახლოებით 50% ჯავშნების იმასთან შედარებით ამოლოდინებიც გვქონდა. არ გონია რომ ეს რუსეთიდან ესეთი დამოკიდებულება რაღაც ახალია ჩვენთვის და ყოველთვის შეიძლება რომ მოლოდინის უქონდა რომ ესეთი რამე მოხდებოდა და ჩვენი პირადი ბიზნესის სტრატეგია ის არის რომ დავიწყეთ უკვე მუშაობა ახალ ბაზრებზე, რაშიც სახელმწიფოს დახმარების გარეშე გაგვიჭირდება გასვლა. ეხლა ახალი პლატფორმა გვაქვს ვიჰოსთან ერთად ტურისტული, რომელშიც ვაკავშირებთ თქვა ტურისტებს და ადგილობრივ გიდებს, ვინც აკეთებდა აკეთებდა ტურებს თქვა ტურისტებისთვის და ჩვენი თქვა სოციალური პასუხისმგებლობა ვიგრძენით და ვიჰოსმა მოხსნა ჩვენი საკომისიო საერთოდ აღარ აქვს საიტს და უფასოდ შეუძლია თქვა ტუროპერატორები დაუკავშირდნენ თქვა არსებულ ტურისტებს. ეს ჩვენი მხრიდან რაც შევძლებთ რომ გავაკეთოთ და მგონია რომ აი ესეთი პატარ-პატარა მაგალითები და გაერთიანების ხარჯზე შევძლებთ ეს ყველაფერი გადავლახოთ ისე რომ არ ვიყოთ მარტო რუსულ ბაზარზე ჩამოკიდებული. თქვა ვის და თანამშრომლობთ იმ პლატფორმას უკავშირდებით თქვა Booking.com-ს, Airbnb-სთან გვაქვს ისეთი მჭიდრო ურთიერთობა, რაღაც ახალ სტრატეგიებს გეგმავთ თქვა როგორ გავიდეთ სხვა ისეთ ბაზრებზე, საიდანაც თქვა მეორე და მესამე ადგილია ამ ტურისტული ნაკადის შემოდინების და იმედი გვაქვს რომ ეს რაღაც სხვადასხვა სტრატეგიები გაამართლებს და შედეგს მოგვიდებს. ჩვენი ისეთი სეგმენტია, რომ რუსი ტურისტების დიდი ნაწილი სწორედ ბინებს არჩევს თქვა დასასვენებლად, იმიტომ რომ უფრო დაბალ ბიუჯეტიანია და ჩვენი კომპანიის შემთხვევაში ჩვენი ბინები ოდნავ ძვირიანია თქვა სხვა არსებულ ბინებთან შედარებით. და საერთო ჯამში მაინც სტატისტიკა მაინც ერთი გვაქვს რა და ეს რა თქმა უნდა აისახება და მგონია რომ ყველაზე დიდი რაღაც დარტყმა სასტუმროს ბიზნესზე უფრო აი ამ ბინებით გაქირავებით დაკავებული ხალხის მასა მიიღებს ამ დარტყმას აი ამ ყველაფრისგან. მადლობა ანუკას. ტურისტები რომ გჭირდება ფაქტია, ჩვენმა შემდეგმა რესპონდენტმა ამაზე თავის მხრივ უკვე იზრუნა. პირველად თბილისში ღვინის სადეგუსტაციო ტრანსპორტი გამოჩნდა, რომლის დახმარებითაც თბილისში ჩამოსულ სტუმრებს ქართული ღვინის დაგემოვნების საშუალება აქვს. პარალელურ რეჟიმში კი კომპანიის გიდი მათ სხვადასხვა თამაშების დახმარებით ისტორიას და ქართულ ტრადიციებს აცნობს. მოკლედ, უფრო ცლად Wingo ტურის შესახებ სალომე ჭიპაშვილის დახმარებით გავიგებთ. იდეა როგორც ასეთი არ გაჩაილა ერთ დღეში. ეს უფრო რაღაცა გამოცდილებამ და ანუ წლების შრომამ მოიტანა. დაკვირვებამ ზოგადად ბაზარზე, საქართველოში თუნდაც მისაზღვრებს გარეთ რა პროდუქტები არსებობს. კონკრეტულად თბილისში ვინდოდ და ანუ რაღაცა ძალიან განსხვავებული პროექტი გაგვეკეთებინა და ანუ ბევრი ფიქრის შემდეგ
ბევრი იდეის, ანუ სხვადასხვა იდეის გაცხრილვის შემდეგ ბოლოს და ბოლოს ჩამოუყალიბდი, რომ უნდა გაკეთებულიყო ღვინის ავტობუსი გამომდინარე იქიდან, რომ ღვინის ქვეყანა არის და აქცენტირება ზუსტად აქედან გამომდინარე გავაკეთეთ ღვინოზე. შეიძლება ზუსტი თარიღი არ მახსოვს, მაგრამ გასული წლის იანვარი იყო. ერთ წელიწადზე ცოტა მეტი არის, რაც ეს კომპანია არსებობს. პირველადი ინვესტიცია, რაც უშუალოდ ტრანსპორტის შესაქმნელად გახდა საჭირო, დაახლოებით წარმოადგენს 60,000 ლარს და გამომდინარე იქიდან, რომ არის ღვინის ტური, სტუმრებს ეძლევათ საშუალება დააგემოვნონ დაახლოებით 5-6 ტიპის სხვადასხვა ტიპის ან ქართული ღვინო. ნაწილი ამ ღვინოების უშუალოდ ტრანსპორტში ხდება ამ ღვინოების დეგუსტაცია და ნაწილის იმ ღვინის მარნებში, სადაც გაჩერებები გვაქვს. ჩვენ გვაქვს ორი პროგრამა, ერთი არის კონკრეტულად ღვინის პროგრამა, მეორე პროგრამა, ღამის ტური, რომელიც სულ ახლახანს ჩაეშვა. არის უკვე მუსიკალური, როგორც გითხარით, ღვინის ტური ღირს 70 ლარი და 90 ლარი არის ღირებულება უკვე მუსიკალური ტურის, ღამის ტურის. საქართველოში და არც მის ფარგლებს გარეთ, პირდაპირ როგორც ესეთი კონკურენტები არ გაგვაჩნია, გამომდინარე იქიდან, რომ ამ პროექტს ანალოგი საერთოდ არ გააჩნია. შემდგომ ეტაპზე უკვე ვაპირებთ, რომ ავითვისოთ კახეთის რეგიონი და იგეგმება ქუთაისსა და ბათუმში. ამით ვფიქრობთ, რომ საქართველოს ამოუწურავთ და სხვა ქალაქებს ალბათ მეც აღარსად არ დავამატებთ. და პარალელურად ვფიქრობთ, რომ საერთაშორისო ბაზარზე არის უკვე კონკრეტული შემოთავაზებები სხვადასხვა ქვეყნებიდან და მიმდინარეობს მოლაპარაკება კონკრეტულ კომპანიებთან. აქაც აქცენტს ვაკეთებთ ღვინის ქვეყნებზე პირველ რიგში, ისეთი როგორიც არის საბერძნეთი, ესპანეთი, იტალია და ასე შემდეგ. პირველ რიგში გაკეთდება აქცენტი, როგორც გითხარით, ქვეყნებზე, სადაც ღვინის კულტურა კარგად არის ჩამოყალიბებული. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.